Agora bom rolê bem assim. შეგვინიშნავს ბოლოს შემოდგომისკენ უფრო ზაფხულში იმდენად არა, მაგრამ ეხლა უფრო გამრავლდა შემოდგომით. პამიდორზე, კარალიოგზე ეხლა უჩაზე არ შემიჩნევია. მიმდინარე წელს ქვემოქართლის რეგიონში სურსათ ეროვნული სააგენტოს მიერ მთელი რეგიონის მასშტაბით 600-მდე ფერომონი იქნა დამონტაჟებული ყველა მუნიციპალიტეტში და ყველა სოფელში. მონიტორინგის შედეგების შესაბამისად დღეს-დღემდე მდგომარეობით ქვემოქართლის რეგიონში აზიური ფაროსანას გავრცელება არ ფიქსირდება და შესაბამისად არ ფიქსირდება სასოფლო-სამეურნეო სავარგულების დაზიანება. მონიტორინგი დღეს მდგომარეობით გრძელდება, ჩვენ მოსახლეობას აქტიურად მოსახლეობასთან გვაქვს ურთიერთობა, ცხელი ხაზიდან შემოსულ ყველა შეტყობინებაზე ვახდენთ მყისი რეაგირებას.